ჩემო ძირფასო მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ხარიტონ ახვლედიანის სახელობის მუზეუმში. აქ 180,000-ზე მეტი ექსპონატია შენახული და მათ შორის არის არაჩვეულებრივი ხელნაწერი. ყველა ძალიან საინტერესო ხელნაწერია, მაგრამ თქვენ დღეს მე საინტერესო და ძალიან გემრიელი ხელნაწერი მოგიტანეთ. აჭარული საჭმერები და აჭარული სუფრის თავისებურებანი. ეს ხელნაწერი იბრაგიმ აბაშიძეს ეკუთვნის. წინა სიტყვაობაში ის წერს, თუმცა ისლამის მკვეთრად შემოძალებულმა გავლენამ დიდად შეარყია აჭარული სუფრა, მაგრამ მისი ქართული თავისებურება ვერ აღმოფხვრა, ქართული სული ვერ მოკლა. მე დღეს მინდა ერთი ძალიან საინტერესო, ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი ფხალ ლობიოს რეცეპტი წაგიკითხოთ. ოღონდ ძველებური რეცეპტი. სანამ რეცეპტს წაგიკითხავდეთ, იქამდე უნდა გითხრათ, რომ ჯერ სანამ დაიწყებდეთ რეცეპტის დაწერას, ხელები უნდა დაიმშვენოთ. ესე იგი, რას ნიშნავს თუ ეცით ხელების დამშვენება? ხელები უნდა დაიბანოთ. და ხელების დაბანა რასაკვირველია, კარგია COVID-ისათვის, საკვების წინ და რა თქმა უნდა საკვების მომზადების წინაც. ფხალ ლობიო, პირველი ვარიანტი. ჯერ ლობიოს მოხარშავენ და როცა ლობიოს მარცვლები დასტკომას დაიწყებს, ფხალს ჩააწყვეტავენ, ჩააჩქმეტვენ. და როცა ფხალი კარგად მოიხარშება და გადატვინდება, ესე იგი ფხალის მოხარშვას ძველ აჭარულად გადატვინდება ქვიოდა, ნიორნარევ ნიგოსსა და პილპილს მარილში ჩანაყოლს ჩაყრიან და ლაფერით კარგად მორაგვავენ. მასალად საჭირო არის ფხალი 1 კილოგრამი, ლობიო 1.5 კილოგრამი, მარილი 1 სუფრის კოვზი, პილპილი 1 თავი, ნიგოზი 100 გრამი, ნიორი 1 თავი და წყალი 4 ლიტრი. ეხლა ვნახოთ ფხალ ლობიო შორვა, მეორე ვარიანტი. ჯერ ცალ-ცალკე მოხარშავენ გარჩეულ, გარეცხილ ფხალსა და ლობიოს. შემდეგ, როცა ფხალი მოასწრებს მოხარშვას, წყალს ცოტაოდენს გამოუცვლიან და მეორე ჭურჭელში მოათავსებენ. ეს უკანასკნელი საკმაოდ მოიხარშება. გადმოიტანენ ცალკე გობზე, წვენს გადაუწურავენ და კარგად დანაყავენ, რის შემდეგ ნიორნარევ მარილში ჩანაყულ ქინძს და პიმპილს ლობიოს შენახულ წვენში გახსნიან, გაგლესვენ და ფხალ ლობიოს დაასხამენ და წამოადუღებენ. აბა თუ მიხვდებით ამ ორ რეცეპტს შორის რა განსხვავება იყო? პირველ ფხალ ლობიოში ჩვენ გვითხრეს, რომ საჭირო იყო 100 გრამი ნიგოზი, ხოლო მეორეში ნიგოზი არ არის საჭირო. ასე რომ იცოდეთ, ხარიტონ ახვლედიანის მუზეუმში საინტერესო ექსპონატები და ძალიან გემრიელი ექსპონატებიც ინახება.